caise ce ma ratun da la paragi ue ceveli me una daito ma graga gisordeba kho itsi ekha be karge ue tsma es in mosul da venakhe et da moitskhse moi moi da le tavari tsma igari mena tashala sangrati ar ekneba kho itsi me gasdikne magnitofonshi Caro, ce dancer, ai mena, ca era bedenieri, au valogore sahia, un bedenieri, si, e ha mogi cu obit raze dancer, moga, asta este situația, drit sam caro, si vine aici, dar mi-e gata cu tero, drit da ubrunde, arde ba sa cartoloci, ramo de nime sahia, driftis. Nu, RTR, zic, ma unda sa cartoloci, campionati, RTR, șueni, romul sa arăt, gimhana stile și izleba i host, magra mai smoțurebuli automobili smart oare, uhe și drifti, da, are ia seve king of drifti, romul arde ba lilu arenaze. Lilu arenaze atares King of Drift meu melaze da ek drifti aris qvelastvis. Qvelastvis nishnavs ras. Ano drift samqaroshi arseos eseti mosazreba ro ari professionalu drifti. Es sakartveloshi ar ari mogonili, ratkoma unda yaponelebis dacheqqili mankanebit episuze ubrakhuneben khome ertmanets da nu ara marto episuze ra qvelgan dadian eseti klasi arseos ro grat sheba martivi iqos iapiani biudjeturi naklebis xenis zalit da khalki unda gaertos. Mă piradat, vapirev King of Drift-ze gamosvlas, magistris varchev tekh automobils, magaze uke mogiqvebit uramankanas varchev da pikrop ro gasartobat zalian kargi shejibri aris da nu bevristvis ekhe gartoba ar aris zalian emzadebian khome ro moigon, magram me vtuli ro egis drifti aris sadat shemizlia ar vinervilo da ubralot miigos siamouneba. Ar vipikro imaze ro mankana unda davantruio, ar unda vipikro imaze ro mainda maits 1000 tskhenis zalonda mkondes. Ar unda vipikro imaze ro autsevat lamazi unda ikos mankana da ase shemdeg. Biudjetur, biudjetur imito gamodis ro nu tskhenis zal bevri puli chirdeba vizualis ja profesional drifti lamazats unda qaldes mankana. Aseve usaptqoeba unda ikos bolo doneze sadats magalis chkari daditar ki da, este ce jibri, King of Drift, romul sponsor, visoli aris, da, ce înseamnă că visoli de var, gata mă sulevi, da, gata mă uvedi, talba ce am șerat video și șirat ceasul la visoli, ce înseamnă apie, e stro, gama uvedet, mag ce jibri, ce înseamnă imito uvedet, a hiro, ce comu că da mastro, ce comu că e ikes monacile, o basta, e ha, gamitra ca ima zeo, ce înseamnă gamodi, mag ce jibri, e ha, rahteba. Mustangi are profesional drift cari, zalian zuirit deba, magra, magra s-o tau, da, oanebot, ის ხალხი ვინც დადის იაფიანი ავტომობილები დაბალი კუბატურით, მაგალითად მაგალითისთვის მოვიყვანა ჩიკო, არ მინდა რომ მე რაღაცას გამოვდი 1000 ხენის ზალიანი მანქანით. მეც მინდა რომ იგივე კლასში, იგივენაირი ავტომობილით ვიასპარეზო და გავერთო, სიამოვნება მივიღო. Ну, კი, რამოდენიმე მანქანა შეფყდება ლილოში, რომელიც პროკლასიდან მიდის ხოლმე, მაგრამ მე არ მინდა გამოვეყო ამ მასას და მინდა ზუსტად ანალოგიური მანქანით ვიასპარეზო. ზუსტად მაგისტვის Chicom momizebna RT E46 რომელიც არის წესი დარიგით 3-დან 2 და იმყოფება ქუთაისში. ქუთაისში გადარეკა, მოკლედ შეაწუხა ხალხი, გზასტავადან კომანდა გამოიყვანა. შეამოწეს ის მანქანა, ნუ ეხა ჩავალთ ყველას ხალხს ნახავთ, პატრონსაც ნახავთ მანქანის. იმედი მაქვს რომ კარგი იქნება, ჩვენ ყოველთვის წინასწარ წერთ ხოლმე ვიდეოს, იმიტომ რომ თუ მართლა შევიძენთ იმ მანქანას ну, нахаут. Ту вер შევიძენთ, გავაგზავნოთ ზემნას და ეს კადრები მაინც მოხვდება იმ ვიდეოში, თუ როგორ შევიძინეთ არხისთვის ყველაზე იაფიანი ავტომობილი. შორგზაზე გვიწევს წასვლა, მაგრამ რახან ეს გზა გაკეთს და უკვე ეს უღელტეხილზე აღარ ადიხარ, აღარ ჩამოდიხარ და შეგიძლია ამ მანქანით მარტივად ახალი გზით წახვიდე, რომელიც ულამაზესი არის და უკვე ვადარებთ ხოლმე ას ალპებში რომ დავდიოდი ჩვენ გერმანიაში რომ ვიყავ შვეიცარიაში რომ გადავდი და ესეთი ბანი რომ მიდიოდა აქაც ძალიან ლამაზი გახდა და მიემსგავსა იქაურობას მაგ გზებს გადავლახავთ ამ მანქანით ეს მანქანა იშვიათად ჩანს ხოლმე ჩვენ ვიდეოებში იმიტომ რომ ნუ რავი როგორც ვახსენეთ საპროექტო მანქანა აღარა სარბენი მანქანა ვინაიდან დღესვე უნდა ჩავიდეთ მაგ ახალი გზით ქუთაისში და ვიმედოვნებ რომ ძალიან კარგად ვიმგზავრებთ და დღესვე გვიწევს უკან დაბრუნება თბილისში თუ ვიყიდით იმ მანქანას ორი მანქანით მოგვიწევს დაბრუნება თბილისში ტესლათი აღარ წავედით იმიტომ რომ იქ არ ვჩერდებით არ ვაპირებთ დარჩენას ეხლა საწვავს ჩავასწავთ გავავსებთ აუს და გავეშურებით ქუთაისისკენ ქუთაისში გველოდება მკვლელი E46. იმედია მკვლელი E46-ია, იმიტომ რომ ძალიან მინდა ამ ხელაგზაზე ტყუილად არ ჩავიდე და
აი როგორი ბედნიერია, ესე მიაგიწყო გოგო ჩვენ გამოდიო. მე დაგიყენებ მოხვევასო, მე გაგიმზადებო, მე დაგიმჩატებო, ზეც მე შეგისვო, ყველაფერს მე ვიზა უღონდ ერთად ვაბრაგუნოთ და აჰა ვაბრაგუნოთ და ვიყოს. წავედი. მე რო ბედნიერეს. ვენი ქსიუა ეს არის, მო ეს ესეა ხოლმე, ხო ჩადებული კი ეს. როიცოდნენ და რაც მინდა. საშვი. აი ძმაო, ჩვენი საშვია უხეში აი ეს. რაო, მანქანაზე რაგებაზდნენ როდარეკე, სანამ ჩავალს გითხარ. ორი დღე შევაწუხეთი ვირა, აი მეთქი, აი სარო მისე მითხრა ხა იქნებაო და აი დაგიძლევაო. ეგრე იყო. ამის მოთხოვნები დავაკმაყოფილე. რა იყო მოთხოვნა? დაჩეჩხვილი. არ უნდა იყოს რაღაცა პოლგავარდნელი და სალონი უნდა. სუეჟი უნდა იყოს ნარბენი არ უნდა. ხო, მაგრამ მანქანას უნდა გავდეს კაკ მინიმუმი. მეთქი გავს. ფული ჩარიცხე მივდივარ მომხავს. მე ნელელა შევაპარე ხა რა. ნაკლო არ არის რა. ბიჭო, კლასიკური BMW-ა რა. ყველა მხრიდან გაზდის რაღაც. ძრავიდან გაზდის, გიდრავლიკიდან გაზდის, კოლოფიდან გაზდის, ხიდიდან გაზდის, ხალი არ გაზდის, ხალს არ წევს. ნუ ყოველ შემთხვევაში ინფორმაცია ეგეთია და თბილისამდე ფუაცია რაღაცა იქნება. რამე რა ვიცი, რაღაცა გასაბრაც გადავჭერდი და მოკლედ ეგრია რა, ბიჭებმა ციმინა ქვემოდან მეთქი გემუდარებით აწიეს. შეაწუხე გუთაში ხალხი? აუ ბიჭი და შეასიე გახსნეს და თითმაღები ბრატებმა ქორწილში მივდივარ და რაღაცა დღესვერა და რა აიტოქში რა და აწიეს როგორც იქნა მანქანა და ჩააგდეს ვიდეო და მეთქი აი ხა გახრწნილი იქნება და არაფერიც არის. აჰა. გერმანიკა უსვია თორად. შენ რა მოძინია? რა დაგხვდება? იმედი მეტია ის დამხვდება რა სასახლე. მაგრამ იმდენი ელაპარაკა შევა მანქანა და ფული აქეთ მოხდა. შეშანა. იმდენი ხანი ვამოწმე. მეორეშიც რო ვერ არ თქავს ეს იგი. რანაირად ჩამოყარე ყველა. გახსოვს ჯიმხანაზე. სვალკა ხიდი რო გაიხსნა, რო არის ჩერე. სვალკა ხიდი გახსნა იმ. აი რანა გახსნა. სვალკასო სვალკა. აუ იმედია კარგი იქნება, იმიტომ რომ ერთადერთი რაც მეზარება შოუმზადა სიარულია ხო. აი შახვედი და არაფერი არ მოხდა და ბრაცი არ მოგეწონა წამოვედით. აი ეგ მე ეგ კლავს და ამიტომ აუცი 80% დადებითად ვარ განწყობილი. 20% უბრალოდ მეძინება. იმიტომ რომ 28-ში 27 სტარტი მუშა. დამაჩენი სტატისტიკა. ულამაზესია ამგვრით რომ დავდივართ, იმიტომ რომ რაღაც სიახლე მაინც არის, ყველაფერს რო თავი დავანებოთ, კომფორტს რო თავი დავანებოთ, სიახლეა, იმიტომ რომ ეს ადგილი ყოველთვის მელამაზებოდა. მით უმეტეს ზაფხულში ეს ყველაფერი გადამწვანებული რო არის, ულამაზესია და თან ეს გზები ისეა გაჭრილი, რომ ძალიან ლამაზია. აი მთებში რო დადიხარ და აი პატარა-პატარა გვირაბებში რო ძრები, ულამ, ნუ მე ძალიან ხსოვს. ერთადერთი ეს გზა, იმიტომ მიყვარდა ხოლმე ყოველთვის, რომ აი ბუნებაში გიწევდა სიარული. ეხლა უკვე პირდაპირ სწორი გზა არის და მივდივართ ერთ გზაზე. ანუ ბანი გაკეთდა, როგორც ნოყოფილიყო და ნანატრი რო ველოდებოდი დიდი ხანი და ანუ ჩემზე ძალიან ალბათ უხარიათ მარტო იმ ხალხს, ვინც ყოველ დღე დადის ამ გზაზე. აი მგზავრები რო გადაყავს ხოლმე დასავლეთი თბილისი, დასავლეთი თბილისი, საიდანაც არ უნდა აიღო შორ გზაზე სიარული და მით უმეტეს გადაღების დროს ძალიან რთულია. არ უნდა დაგაღამდეს და ჩახვიდე მარტივად, არ უნდა დაიღალო ძალიან, უნდა გქონდეს ის განწყობა რო გიღირდეს ვიდეოს ჩაწერა, იმიტომ რომ შეიძლება სუფთ ხასიათზე იყო, დაღლილი იყო და აი ძალიან გეზარება და ნუ ხალხს ეს შენი ზარმაცობა არ უნდა დაანახო ვიდეოს რო თავენ უნდა იყვნენ კარ განწყობაზე და კარ განწყობაზე უნდა მოვიყვანო ჩემი მაყურებელი. მე დარწმუნებული ვარ ბათუმამდე ძალიან მალე გაკეთება ეს დარჩენილი გზაც და იდეალურად ვქვე თბილისში რო ჩაჯდები ამ ბანით ჩახვალ სადაც გინდა აი ველოდე ერთი სული მაქვს ველოდე. А
ალო, ხო, აი ეხა ჩვენ ქუთაისში შემოვედით, აი ხიძზე გადმოვალთ რა, ძველი შემოსასვლელი და შემოვედით და პირდაპირ იქ შევხვდეთ, რავი, საპატრულოსთან რა, რო აღარ დავკარგოთ გადა. ხო, კაი, აი რა ვიცი, აქედან რა დროს დაგჭირდება და მოვალთ მან რა. კაი, გინდ, კაი. Штурман. Хути правио ეგრევე დაიცახა. ჩამოვედით ქუთაისში საპატრულოს გამართ და შესაძლოა გამაზე მიყვარს ახალობა. ცოტაშორს ქუთაისში რო ჩამოვედით, ბევრი ადამიანი მოვიდა ჩვენ სანახავად, ტური რო ქონდა საქართველოს შემოვლის და ძალიან კარგი დრო გავატარეთ აქ. ეხლაც იმედი მაქვს რომ ძალიან კარგ დროს გავატარეთ, უცებ გავიფორმეთ მანქანას, ჯერ უცებ დავათვალიეროთ, იმიტომ რომ მაინც უნდა შევხედოთ. საღოლ ჩიკო რა, მაგრამ არ გამოდგა. ვიცახტი შეუხომეთ კი და არა. ვიცახტი ჩიკო არ წამოიყვანო. უკვე არ იყინდეთ ციყვი. არა, იქ უხვევდი ხო და არაო, იქ შემდეგში. აი, შეიძლება სანამ არ დაგვაჯარიმებ ჩიკო. აკა. სა აქ შეესვლა შეება ნახე, გერბიჩია. არა, და აქ შევდიოდით. არა და შევდიოდით აქ პატიოსთან. მგონი ასე არა. აა, რა ეზოში მოვედით? აუ, გააჩერე მან. 112-ში ვარ, არ არის ხო ესა თქმა უნდა. ნუ, დავიკარგეთ მეგობრებო და დააკონტროლეთ. წავიდეთ. ეჩო, მე სხვა საპატრულო ვაფშე სხვა საათი აქ ნამუშევარი და მაგოტოში. გადაღლილი ხარ. ენერგეტიკული, ენერგეტიკული დავა და ჩახსენ. რა უკნა შეჭი. მომიწრა. დამა ჯორა. ლოკაცია გამომიგზავნე რა. ხო, კაი, ელოდები აბა მე. გარი დაკარგულები მაქვს. არადან მეგონა რომ მახსოვდა, მაგრამ დამავიწყდა სადარი. მე მგონი იქით. ბალახვანში, იბეები როა. დიახ. ე, იმის წინ. მე მგონი მოვაგენით. იქიდან ისეთი ბიჭია. აი, ეგერ არის, ჩავიფარებ ხერდგას, ხო? უბიცა. აა, გარიც. აა, ოპა. რამე უნდა ვიცოდეთ ისეთი? არა, რა გასა, რავი, უკრება იქ რაღაცი ტილან. ხაჭაპურძე შაზელი მომგონე. რა ვარ აკეთე? ცებლენი. ფილის ამ და ხო ჩავამე. ხო დარჩება ჩიკო. ჩიკო, ჩიკო ჟდება. კაპოტი ხო არ აგვეხდება თავზე. მე დაიმახსოვრე როგორ იყო. I'm walking around like some Kabadaya. I'm hitting this the place like tame with the ancient wisdom left by the Mayans. You don't want air like Ryan. I got the traits of a lion. I got the traits of a lion. God, really. ყველაფერს ასეში. სატოს მო პირველივე გაკრაზე ხო და იქო კაც მო რაგენ. აი, გიქურა. რაც. აჰა, ძმო სუდრივჩი დაში. ძა. ნუ ხუთი ამოსყენია 50-დან. ნუ 6-ი ჩემი იქნება. 7-ზე, 7-ზე აყედია და მერე 8-900-ს მივამატე. მიხენია მე 50-ზე. პირველ სერიაზე ნომო. When you realize life is not what it seems when you realize, yeah, when you step back see where the fear lies, yeah, have you ever stared into a deer's eyes, so the truth is it is when you realize, connect the dots with your real eyes, starting to realize, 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 star
That's the shame of the empire. Dadis ma imis? Ki rogi dadis, ara sakaito. Ro miaciye tsavida? Ar chamicheria, mara jami ak, ra nu mekha modiodis u me prosto erti miaciye sa. Gagistorda, chico? Shenz mobaspitsa var, ai prost ari. Sam videos ro nakhavs uechveli 1000 damadebs. Navis 5 vaqidine borbulebze 3000 dollara. Prosta ekha titondats ara, gidravlikats ara, garikokebs shushebi aritsova. Წამოვიყვანეთ მანქანა ნომრებიც იმენა დავაგეთ და 006 ნომერი მოუხდა. ნომერი უფრო სვეჯია ვიდრე მანქანა, მაგრამ არაუშავს, გაიტანს. იმ შეჯიბრისთვის, რომლისთვისაც ეს მანქანა მინდა, მე მგონი ნორმალურია. ეხლა ჩვენ მიმყოფებით წყალტუბოს და ქუთაისის დამაკავშირებელ გზაზე და რატომ მოვედით აქ? იმიტო არა რომ მარტო რეკლამა და ვალოლინი და ასე შემდეგ. ჩვენ გვინდა რომ თბილისამდე ჩავახსევინოთ ამ მანქანას. ძალიან დიდი ეჭვი მაქვს, ზეთი აკლია. ჯერ შეგვიმოწმებია, მაგრამ დარწმუნებული ვარ, ზეთი აკლია. ამიტომაც ჩვენ მოვედით აქ ვალოლინში, ზეთს შევამოწმოთ, ზრავი ზეთს შევამოწმოთ. ეხლა კაროპკას და ხიცს და იმეს ვერ დაუწევთ, შემოწმოთ. სულ აკლია, ჩავამატებთ და დავებერებით. აკლია და შემოწმე, ვარ ინერვიული. ო, დავებერებით იმაში, აქ ვარ თბილისში, მაგრამ სანამ ჩვენ ამ ყველაფერს ვიზავთ, მინდა ზედაპირულად ეს მანქანა გავიართ. იმიტომ რომ როგორც კი ჩამოვედით აქ, რომ შევხედე დაახლოებით, მივხვდი რომ მაინც უნდა წაგვეყვანა. ნუ 3000 დოლარად ვიყიდე, დასამალი არ არის არაფერი. ესიც თანხა არ არის რაღაც რო იდეალურ მანქანას ველოდებოდე, მაგრამ რაღაცა უნდა გავიგოთ. ახლა პირველი შეხვედრა არის ჩვენი და ამ მანქანის. შეგვიძლია დავათვალიეროთ, ჩიკო არ წახვიდე, ერთად უნდა დავათვალიეროთ, იმიტომ რომ ეს იყო 1.45. ეს იყო შენი გადაწყვეტი, ანუ შენ ამტეხე იმენა. ეხლა ერთად გავიაროთ. ხო და ჰელს დავლევ რომ მოვიხოდო და იმენა ყველა კითხვაზე პასუხი. მინდა იმ გარდაბუქსავდეს მეორეში, აი დაგენცრა. ნუ პირველი იქიდან დავიწყებ, რომ არა რესტაილინგია და ეს მეოსება, სხვა თავშეს მაგად მომწონდა, იმიტომ რომ M3-ებიც ზუსტად ამ ფარებზე იყო, ამ ცხვირზე და ნუ რესტაილინგი ცოტა მისდა გლაზე ასპომა და გადაუხსოს და ეგეთი გამოვიდა. ეს კარგია, ეს მომწონს. ნუ ეს პლასმასი აკლია, ეს ეგ რატო ამოღებული? ეს იმიტომ რომ აქ არის გამოყოფილი შნური კაპოტის, ამასო დაკაჭო, კაპოტია იხდება. მიდი ცადე. ფარი მოდის შეჩინე. რა საკეთე? აბა რა დავკაჭო? მე რა ვიცი. აა, ტროსი უნდა დაკაჭო ცალკე. ხო, შეჩინე. პროსტა როგორღაც აჰა, всё, აი ხალხი. აა, всё, ზაზორის ბაზარი. რა უნდა დაამატო? აქ იცი რა იყო შეჩი. ხო. ვა. სამი ცხენი. თან თავისით რო განავ. დავა, დავიარე. დავა. შლანგებს არ ბერავს, ე კაია უკვე. ანუ წყალი ერთადერთი რაც გვითხესო, წყალს არ წესო. აი, ერთადერთი რაც გვითხრეს, მანქანას რა აქვს ვეჟი და წყალს არ წესო. მან რა ხდება? ლამდები არის. ანუ ეს ლევიდენივითა გადაყვანილი. ეს არ მუშაობს უეჭო. ეს რადიატორი სამაგრები. აი ეს ესე კრონშტეინი. ხომ არა, აი აქ რას უშლება? აა, всё, შეჩენა, მაიცა ეს. ეს ამ რადიატორს როგორ გააძლებინეს? ეს ისე დააფარეს, რომ პროსტ გამოგვატანეს გვაქო თუ რა ბაზარია. არ მათრევინო თბილისამდე. ამ რადიატორს მართლა როგორ გააძლებინეს? არ ვიცი, იმიტომ რომ E46-ზე ყოველთვის რადიატორის პრობლემა იყო, პლასმასის მხარეს კდებოდა. შემთანაც ქარხნული აყენია. შენც გაგიმართა? ქარხნული დადი ხარ? ხო, სულ ქარხნული მეყანია ხო. აი, იმენა არ ვიცი. მე პროსტა ხიძზე მაქვს პრობლემა თორე. დავაი, დავხედე. სამაგრები ფარის. ეს არის? ეს რა არის მართლა? აბა, აქ ეს. აუ, აქ შეხედე შეჩემ. ფარი პროსტა დევს, ხო? აი, სამარეზი არის, რომ მოიღებს ძრება. ექსპორტულ პონჩი შეჩემ, უცებ დრაგაობა, რომ მოგიწიო. არ ვიცი, არ დაიწვას ეს გზაში თუთმახა. ა და ჯერ არა, ეს M3-ის ბამპერი. შიმი, იმენა M3-ის არის. პაკეტი ცოტა ისეთი ნათქვამია, მაგრამ ო, მაიცა, მაიცა, აუ, მიჩა. ძმობა სპიცა, ვარ ერთი წამი. ეს თუ მოიხსნა, არ არიხსნება. სამარეზია გადარტყმულია. აქვს კიდე ტროსია დამაგრებული, რომ ეს არ ახადო. ა, დრიფტერული ზოლები შეჩემა 18-იან დისკებზე, თითო ქიმი არის სხვა ფერზე. ეს ხო, აი რუჩნიკზე რო ის ჩერდება, ჯიური ხედავს. ხო, მაგრამ ბიჭო, ის რა მაინტერესებს, ანუ წინა საბურავი რატოა? ანუ წინ რა საკეთეს არის ეგრე? ტორმუზზე რო ჯდები, არ უნდა გაჩერდეს. სპეციალური რუჩნიკი, ეგ წინა ტორმუზი, ბიჭო, ტორმუზი. რა ტორმუ ტრინოს, კიდე ტორმუზი რო დააჭირო, შეჩემა აღარც წავაბო. ისე ხო ნუ იტყვი ამით ბუქსაოდნა. ე, ემი სარკეები. ე, ე, სარკეები. ამ კანც ნახე რომ მე შენც დაამუღამებ რა პადიონიკზე რო შეაგდებ უეჭველი გაცვიდებ. მე ეგ შპილკა ჩანს, აი ნახე.
Opa, da șesuas. Ver da. Просто ეს უკვე ბევრჯერ არის ნაგები. ძალიან ნაწილია ჯერჯმევით ასაც ვარა ამასაც. კაი, კაი, რა გატეხო თბილისამდე შეჩე. Вот ეს კონტეს რო რო დავინახო ეს რო გამომყვება უკან. Tesla shed online. Shed online-ებია იქ ბიჭა. რა გინდა სპოილერი ცა? დაბომბილია. რა პანდემია, რა გინდა? დაბომბილია. ისეთი ნახევარი ნაბენია კრიშაზე. აავს ნახე ლედფარები რამე ძმაო ნა. Просто პულივიზატორით არის გაკრაცული. დიოდი, დიოდი. აა, აი შიჩი. Tesla კარბონიც არის. ჭეს მართლა რა ჭისე? რა დაესა? აა, ვიღაცა ავიდა და ხო, ალბათ ია. გასმები გააკეთა. ბიჭო, სპოილერის დაღუნულია. აა, შო. ეგ არჩა? შე არ არჩა იქ უზე ძმობაზგა. სად კიდია? დანახე. ეგ ესროლეს და სადაც შერჩა? აა, შო. შო, პროსტა გუბედგას ქვემოთ. შე ჩააკერხერე საქვე ეს ზაპასკა. ჯო, აგინდა. მოგვიმზადეს. მანქანა. აუ, ჩიკო ეს გახსნა. ნახე. მიდი. აქ არაფერი არის, ჩვენ უნდა შეამოწმო ყველაფერი, შენ. ეს სიმბოლურად მაინც რამე დაეთოვებინა. ამ მასივარივით იღება რა გინდა. სალონი ორფერში ძმა. დაჯი აბა, საშინელი კოურიკებია. რა სიზო? დაჯე იმენა, რა გინდა, რა გინდა და წითელი გადასართული სალონის ფერში შეჭი. დაგდასავლებს გავლილია. სველი სალფეთი იცი რატომ მოყვება? რატო? უეჭველი გიწევს რაღაცაზე ხელის დასვრა და წკაპა ანუცებ. და შენ ხო იქ შეიჯექი რომ მოდიოდი? მე ვიჯექი ამით. აი თბილისამდე იმენა ვერ გავძლებ ისეთი სუნი და შენ რაღაც პოპკორნი და რაღაც წერია, სმესის სუნი შემოდის ზეთს და ამოიღეჯო. ხო და ის რაღაც смайლია, ეგ არ გამოაკეთებს მან დამინცდა. ერთადერთი რაც მინდოდა რო ქონოდა კარგი, იმაში მაინც. მოვიწამლები უეჭველი თბილისამდე და ვიბრიდები და რამდენს ბაზარში შეჭე მაგა. რა. დავაი. გახსნილი, გახსნილი. მართლა გულწრფელად რაც მინდოდა რომ ამ მანქანას კარგი ქონოდა, ეს არის ტორპედო და ტორპედო არის მართლა მაგარი. ანუ ტორპედოს არაფერი არჭის, ეხლა რო უყურებ, აი მართლა არაფერი არჭის ტორპედოს და შეჭიმა გეთქვა და $3000 ჩემ ტორპედოს მომცე. ეს შეღებილია. ეს. აა, შავი შავშია ოღონდ სახლში გაკეთებული. პულიზატორის ამბავია. გადაატარეთ ესე სამუშაო. კულისა შორტშიფტერი გვინდა, ამას დავეცემი ტოპსპიც. ეს უკვე ნაკედია აშკარად, ლამაზია, მაგრამ აქ სავარაუდოდ გადაჭრა მომიწევს რაღაცეებს, იმიტომ რუჩნიკი უნდა დავაყენო. დროებით ალბათ სანამ კარს არ ჩამოვასხავ, არ ვიცი ჩამოვასხა თუ არა, ამებს დავტოვებ ამ კარს და შუშა გვერდითა არ მოშა. ეგ არ არის. აკეთა? ვაკეთებ ერთ 4-დან ერთი შუშად არის. უკანებიცა გვერდების ესე ელექტრო. არ გამო სილიკონით არის ამოგლესილი რა უკანა უნდა გამოვიდეს. ხო მოყვა. მოყვა, მაგრამ არ მუშაობს და ეს. შეხედე რა ხელ აღარია. ემის ისენი აქვს რკალები შიგნი ჩატენილი. გარპენი რამდენი? 260 რაღაცა. შიხო, მაგრამ ვიძიგო თქვენ. გადმოტრიალე? არა. მაგრამ ჯობია ჩავამატოთ. ეთი არის თავარია. აი ეს უთა შეჩემა. მომენტ. არა, არა. ნადები არ აქვს, ეკაია უკვე. ნადუღი არის? ნადუღი და აი ეს დისკები ეგრევე ვისაც გინდა 17-იანებს შეცვლი ეგრევე. მე ამ მანქანას უპირებ რაღაცეების შეცვლას. შეიძლება კრილოები შევცვალო, ძალიან მინდა. უკან დავაყენებ CSL-ის საბარგულს, რა ჩალიჩობს. CSL-ის საბორგულს დავაყენებ. სხვათაშორის E46 არც არ მყოლია, ანუ არ მიყიდი არც ემი, არც შეულებრივი, არც ზე და არანაირი E46-თან შეხება არ მქონია და ასე თუ ისე ცოტა სიმპათიით ვიყავი E46-ის მიმართ განწყობილი და სულ მინდოდა რომ რაღაც CSL-ის საბორგული მქონდა. აი E26-ზე მეყენა ეს CSL-ის საბორგული და ამაზე უეჭველი ჩამოვასხავ და მაგ საბორგულს დავაყენებ. პირველი რაც უნდა გაკეთე სამ მანქანაზე, სანამ დავიწყო გაკეთებას იქ ცეპლენის, იქ ჰიდრავლიკა არ მუშაობს, ხო, ჰიდრავლიკა არ მუშაობს, ზეთია, ზეთირაშია. სტუპიცა გამოსაცვლელი უკანა. ნასოსია დაბრედილი, ოპელზე გადავიყვან თავად. სტუპიცა, ანუ სტუპიცებსაც შევსვით, ხის შავადუღებ და ცეპლენია, ცეპლენი უნდა დავაყენოთ, კარგი, რომ ერთხელ რომ დავაყენებ, იმუშაოს კაი ხა. ერთი წელი უნდა იმუშაოს მაგ ცეპლენია. ზეთს ავიღებ რომ მაქსიმუმზე ჩავასხათ, იმიტომ ძალიან ცუდი პროგრამა წერია. პირველი რაც უნდა გავაკეთო, თბილისშიო ჩავარდ, ან ქარხმული და პროგრამა ჩავწერო, ან
გამშვებს და რაღაცას რო შევცვლი, მე მივიდეთ დიდი პერფორმანსში და რაღაცა ოდნა გაასწორონ ყველაფერი, რაც საჭიროა ისერო დააყენონ, რომ მანქანა იფ აკუევდა, იმენა პოპკორნი არ იყო, ჩიკო მოდიოდა. მოდიოდა. აკაურობას დაუტოვებთ, მაგრამ აქ სიახლეა, ვინც აკეთხარეს ცხოვრობთ, ემატება ლარიანი სამრეცხაო, ასევე ბენზინ გასამართ სადგური ემატება და ნუ რა თქმა უნდა ზეთებზე შეგიძლიათ როცა გაგიხარდებათ, მაშინ მოხვდეთ, უკვე დიდი ხანია გახსნილია ეს ფილიალი ვალოლინის და კარგი ზეთები, საუკეთესო ზეთები, რასაც ჩვენ ვიყერეთ უკვე არ ვიცი ძალიან დიდი ხანია, წლებია, მაგრამ ხალხმა გაიგო ჩვენი YouTube არხიდან. 5 წელია უკვე ხალხმა იცის, მაგრამ ჩვენ არ ვიცი, ერთი 10 წელია მინიმუმ ვიყენებ მე პირადად ვალოლინის ზეთს. ამიტომ თუ გინდათ წყალტუბოს და ქუთაისის დამაკავშებელ გზაზე არის ძალიან ესეთი კარგი ჩატეხილი გზიდან საკაიფოთ ესეთი კარგი ფილიალი. ჩვენ ისღა დაგვრჩენია ჩიკო დავსვათ ამ E46-ზე, ამ სიკტილის მანქანაზე და გავეშვრო თბილისისკენ. მოიცა. დავალე. ესე თუ ამოვაწყოთ მეორე Papi te paga los biles, nada más que quiero ese culo. Prefiere el sexo conmigo que yo te lo meto bien duro. Ahora me haces una chapa. Ahora estás boliado. ¿Ah? Aram gonia. Давай, атгли. Хуйняна. Сати ведь мушо, сахуре, сахуре. Ну, басы, чавы, имзели, рогор, сакротан. Скауми წარმუშავს ელექტრო შეჩემა. ჩვენს მომას ფიცა ყილა. რა, გიდაული ხო მოწხე ზო ტესლა ბელგი. მე სამა შავა გდულინა. დავა. არ გაიგო. აკიცი რომელია ის პონტია რო ანუ აი დიდი ალბათო ჩეხეთე ხარ. აი ეს და ის ეს. რომელ სიჩქარში სადმიდის, როგორ მიდის ღმერთმაც. მე ხუთე ბავშვი პიზდეცია შეჩმა. იქ მოვალოდა რომ გამოვედი, ძლივ ჩავაგდე ვიცოლო. ისე შევიდო. იმენა, ჩიქსო და ოპერაციები ხელი გამძლო. Levo, vendo, que le digo pa. Al carajo ese. რომელ სიჩქარში ჩავაგდე მეორე ზგა. ნეიტრალში მოურიე და ღმერთმაც შეიძლება გადმიცი ხო? Hola, she wanna swallow this polar. Soon as I bust I'm a roller. Full as a better poa. Papi te paga los biles, nada más que quiero ese culo. Prefiere el sexo conmigo que yo te lo meto bien duro. Ahora pienso ენას დაწაყენია, просто ცოტა ბოლოს მე მგონი. ანუ ჩიკო approved არის ეგ 46? ეგ ვერ გაიგე. ჩიკო, ტალახი მოგვესხადა ერთი, ჩისი წელის წყალი ამოასხი რა ჩვენც მოგვასხე. შეიძლება, რამე მიდი? აბეთ ვორეს. მიდი კარგად, კარგად. მიდი დაუში. აჰა, ძმა. აიცა? კიდე. აჰა, ჩემი მყარეს გაიცა. ეგ არის, და არის. გიგარი. სულ ფარამოღებული შავი BMW ვერ დავითრიე, მაგრამ პავაროტნი გამოღებული შავი BMW დავითრიე. Ну, თან ეს ფარი როგორ არის? ერთი სამარზის თაში გინდა რომ განახე და ამოაძრო და ეგრევე ფარი ძრება. ეგ სპეციალურად გათვლილი არის, რომ უცებ ფარამოღებული BMW გაგეჭდოს. აწია სამარზი ამოაძრო ფარი გამოაგდო. ერთი წუთი ჩამოვედით ჩიკო დავსვით საჭესთან, იმიტომ რომ მაგის არჩეული მანქანა და მაგს უნდა გაეტესტა, ეხლა მე ხელს ვერ დავადევდი, თვითონ და შემოწმებინა. ჩამოვედით ავტოგრაფში, ავტოგრაფის ეზო არის, აქ დავაბინავეთ. ამ მანქანას ახლა პირდაპირ გეტყვი თუ ხვალიდან ეგრევე წელში ვერ შევარდებით, იმიტომ რომ პრიორიტეტებში Mustang-ი ყოს, იმიტომ Mustang-ის პროექტი გრძელდება და
საკმაოდ დიდი შრომა ჭირდება Mustangs. Ну, ეს იაფიანი პროექტია და ეს იაფიანი პროექტი არა მარტო ხალხისთვის და თქვენთვის, არამედ ჩემთვისაც საინტერესოა, იმიტომ რომ ზედმეტად გასართობია, არ გაქვს ბევრი სანერვიულო, არ ჭირდება რაღაც მეშოკით ფული, არ ჭირდება რაღაცეების შენ თავს რომ გადაახტე და ახტე და კეფი დაესე მაგების კეთება. მარტივად კეთება ესეთი მანქანები დაბალ ბიუჯეტში. თან თქვენს თუ გაინტერესებს რომ აი დაბალი ბიუჯეტიანი ავტომობილის როგორ შეიძლება სიამოვნება მიიღოთ, ზუსტად ეს პროექტი არის თქვენთვის, იმიტომ რომ ავტომობილში გადავიხადეთ $3000, არის 3-0, ყოველ შემთხვევაში ვიმედოვნოთ რომ 3-0-ია. ჯიკო იძახის რომ მაგრად ადისო, ჩემ 3-0-ზე მე მგონი კარიერა მე საერთოდ არ მიტარები 1 მეტრი გავატარე გიდრაულიკა გაფუჭებულია სანამ არ გაკეთება ამითი არსაც წამსვლელი მიარვა $3000-ად ეგავაკეთეთ და დანარჩენს უკვე ნელ-ნელა ეტაპობრივად განახევთ თუ ავტოგრაფში რეებს დავამატებთ რომ ავტომობილი იყოს დრიფტ უნარიანი რომ დრიფტი შეძლოს რა თქმა უნდა ეს დრიფტკარი ვერ იქნება ეხა 1000 ცხენის ზალით და რაღაც მოწყვეტილი 200-ზე მაგრამ გასართობად ლილო არენისთვის და მეგობრებთან ერთად წასასვლელად რომ რაღაცა გაერთო არის იდეალური. Ну, ყველაზე მთავარი არის რომ იაფიანია. იაფიანში გულისხმობ იმას რომ ამაზე რომ ერთ ახალ წყვილს აბურავს აყენებ უკან 17-იან დისკებზე. დადიხარ ფაქტიურად მთელი დღე, ანუ მთელი ცხოვრება დადიხარ. აი მართლა მთელი დღე დადიხარ, გულის რევამდე დადიხარ, აი რწყევამდე დადიხარ. ბოლოს თქვენ თავი გტკივა, ვეღარ სუნთქავ იმ საბურავების კომში და ჭუჭხში, მთელი დღე როდრივში ხარ მანქანაში და საბოლოო ჯამში იმ საბურავებით ბრუნდები ისევ სახლში და ელოდები ერთი კვირა რომ შემდეგ ვიკენდზე ისევ წახვიდე მეგობრებთან ერთად და გაერთო. ეგ არის ძალიან დიდი პლუსი იმისთვის, ვისაც არ აქვს იმდენი ფული რომ რაღაცა 500 ხენძალიანი მანქანით იაროს ყოველ დღე 500 ხენძალიანი ავტომობილი ან 600-700 ზევით ხენების რომელიც არის ის საბურავს ჭამს აი ფაქტიურად 2-3 გავლაში. Თუ კარგი დრიფტი მოარტყი, აი ესე ბუხს რო ტოვებ და აი ჩვენაც გვევასება, ეგრე თუ დადიხარ, აი 4 გავლა მორჩა, 4 გავლაში ისაბურავი წდება. თქვენს რა თქმა უნდა შეგიძლიათ ამ პროექტის ბოლოს უკვე როდესაც დასრულდება ეს ავტომობილი, შეგიძლიათ ნახოთ თუ რა დაждდება, ანუ რამდენ ფინანსებს წაგვართმევს, ჯიბეს რამდენად გამოგვიცარიელებს და თქვენს თუ გეკნებათ მსგავსი თანხები, შეგიძლიათ მაგ თანხებში თქვენს ააწყოთ ესეთი სამოყვარულო დრიფტკარი, რომელსაც დადუგვას არ ჭირდება. აქ ედავთ ჩვენ M4-ს, რომელიც არ გაიყიდა. ზოგადად ესეთი პერიოდია, რატომ ვღაც ჩვენ ვერაფერი ვერ გავყიდეთ. ჩვენი ავტომობილები, Mustang-იც ისე ვიქაგდია ჩემთან პარკინგზე. ეს ავტომობილიც ავტოგრაფში აყენია. არ ვიცი, გასაკვირია, არის ხება. რამდენ წვიმას და ქარს გაუძლო და ჯერ დასრული არ არის. ეს მანქანა ნუ კაი დრიფტკარი იქნებოდა, აქვე გეტყვით. მით უმეტეს ბევრი გადაკეთება ამას საერთოდ ჭირდება, ცხენის ზალაც აქვს, ვიზუალიც აქვს და ყველაფერი აქვს. თუმცა ეს უკვე ცოტა ძვირიან დრიფტკარებში გადის. დრიფტკარს თავი დავანებოთ, ჩვენ მაინც ფიქრობთ, ვინაიდან ჯერ არ გაყიდულა, მაინც ფიქრობთ თუ რაში შეიძლება ეს მანქანა გამოვიყენოთ, სანამ გაიყიდება, ან თუ გამოვიყენოთ, შეიძლება საერთოდ აღარ გაიყიდოს. რა გაუკეთოთ ამ მანქანას, მაგაზე ვფიქრობთ. იმიტომ რომ ხელიდან არ გამოგგლიჯეს. ნუ ამ კომენტარებში დაწერეთ, თუ გაინტერესებთ ამ მანქანის რამე, ჩვენ არ ვიცით რა შეიძლება გავაკეთოთ, იმიტომ რომ ორი დრიფტკარია აგერ, მესამე არის ჩიკოს ხაფანგი და ასევე AMG GTS-ი Dragster-ი. ეხლა ნუ წყულტარ ბოლაში და კალცოზე და ტაიმათაკზე და აღმართის დაძლევებზე ჩვენ არ გამოვდივართ და მაგისთვის გადაკეთებას არ ვაპირებთ, იმიტომ რომ მან არ ვიღებს მონაწილეობას. დავი დაწერეთ კომენტარებში რამე იდეა თუ გაქვთ M4-თან დაკავშირებით. ეს ნიდაულის სიფათი თუ დაინახეთ, კი GTS-ის ავტოგრაფშია, ამაზე მიდის პატარა წვიმანი რაღაცეების ჩასწორება, გაკეთება, რაღაც ისეთი რაც საჭირო არის, ტოპ სეკრეტი არის, მაგას უკვე ბოლოს ნახავთ თვითონ GTS-ის ვიდეოში. ამ ვიდეოში ხა GTS-ზე საუბარი არ გვინდა. თქვენ ისე ჩვენ გვაქვს ძალიან ძვირიანი პროექტები, რომელსაც უყურებთ ხოლმე ყოველ კვირეულად და რა თქმა უნდა უკვე იაფიანი პროექტი ები შემოყარეთ, რაც უნდა იყოს თქვენთვის საინტერესო. იმიტომ რომ ეგ არის ბიუჯეტური და ბევრ ადამიანს შეუძლია რომ ეგეთ პროექტებს თავისი სახლის პირობებში შეცვლეს. ანუ თქვენც დაიწყოთ ეგეთი პროექტები. დღეისათვის სულ ეს იყო, ჩვენ ავტოგრაფში დავრჩებით, იმიტომ რომ ძალიან ბევრი საქმე გვაქვს. ხედავთ რომ ყველა მანქანა აქ არის და ყველა მანქანაზე მიდის ესეთი შრომა, რომელიც არის ძალიან რთული, დიდი დრო ჭირდება, ფინანსები მაინც ჭირდება, იაფიან ზვიდან საერთო ჯამში რომ ეს ყველაფერი ერთად აიღო. ფული მაინც ჭირდება, მაგრამ ეს თქვენი დამსახურებაა, რომ ჩვენ კონტენტს უყურებთ და ჩვენ არაფერს არ ზრუნავთ იმის გამო, რომ კარგი ვიდეოები გადავიღოთ. დღეისათვის უკვე იყო დაგემშვიდობებით. ჩიკო თუ გადარჩება ამ მანქანის გატესტვის მერე, მაგასაც იხილავთ. თუ ეს მანქანა ხელში ჩამაგდა, მინუს 1 ადამიანი გვეყოლება უხეშ ტესტრაში. დღეისათვის უკვე იყო დაგემშვიდობებით, მომავალ შეხვედრამდე. Ya glibo
Opa! Au pețe gata. Uite că-i vață. Bă, tu uite-o Titanic. Rău, Ghiu, și azi risca la încă. Pe 10 minute, îmi ies Arkeș. Mă, mă, să mă rotui, bă! Cite li s-o ceas, dar gata cu risca. Am zis, imediat cite-l salonze, îmi gonie, și am șori. Rău, ce să găsești?